ემანუელ მაკრონმა უღალატა თავის გერმანელ კოლეგას რუსული აქტივების კონფისკაციის საკითხში წერს Financial Times-ი. გერმანიის კანცლერი ფრიდრიხ მერცი უკანასკნელად შეეცადა დაერწმუნებინა ევროკავშირის ლიდერები უკრაინის დასახმარებლად გაყინული რუსული აქტივები გამოეყენებინათ, როდესაც მიხვდა, რომ დარჩა მნიშვნელოვანი მოკავშირის საფრანგეთის პრეზიდენტის გარეშე. რუსული აქტივების მოცულობა 210 მილიარდი ევროა. ბრიუსელში ევროკავშირის სამიტამდე რამდენიმე კვირის განმავლობაში საფრანგეთის პრეზიდენტს გერმანიის წინადადება საჯაროდ არ გაუპროტესტებია, მაგრამ კერძო ურთიერთობებში მისმა გუნდმა გამოთქვა ეჭვი ამ ნაბიჯის კანონიერების შესახებ და აღნიშნა, რომ თუკი მოსკოვისთვის აქტივების სასწრაფოდ დაბრუნების საკითხი დადგება, მისი ქვეყანა იბრძოლებს ნაციონალური გარანტიის გაცემისთვის, რადგან სულ უფრო მეტი ქვეყანა, მათ შორის იტალიაც ბელგიის მხარეს დადგა, სადაც რუსული აქტივების ძირითადი ნაწილია განთავსებული და რომლის მთავრობაც თავიდანვე ეწინააღმდეგებოდა ამ გეგმას. მაკრონმა მერც უღალატა და მან იცის, რომ ამის ფასს გადაიხდის, მაგრამ ის იმდენად სუსტია, რომ სხვა გზა არც ჰქონდა, გარდა იმისა, რომ მხარი დაეჭირა ჯორჯა მელონისთვის, განაცხადა ევროკავშირის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა, რომელიც ინფორმირებულია მოლაპარაკებების შესახებ. ბელგიის პრემიერი და თავდაცვის მინისტრი უკრაინაში არ გაემგზავრნენ. ბელგიის თავდაცვის მინისტრმა თეო ფრანკენმა საზოგადოებას შეცდომაში შეიყვანა თავისი პოსტით სოციალურ ქსელში X-ი იუწყება მედია ბრიუსელში დიპლომატიურ წყაროზე დაყრდნობით. მანამდე ფრანკენმა გამოაქვეყნა პოსტი, რომელსაც დაურთო პრემიერთან ბარტ დე ევერთან ერთად გადაღებული ფოტო სამხედრო სამგზავრო თვითმფრინავის A400M-ის ფონზე, წარწერით ამ თვითმფრინავით ერთად უკრაინაში. ფრანგული გაზეთი მონდი წერს, რომ პრეზიდენტის ფრანგული ადმინისტრაცია მიესალმება რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის წინადადებას მოემზადოს ემანუელ მაკრონთან მოლაპარაკებისთვის. ადმინისტრაციამ დასცინა, რომ უახლოეს დღეებში ის შეატყობინებს საზოგადოებას თუ როგორ შეძლებენ ამის გაკეთებას. სააგენტო AFP ასევე იუწყება, რომ უახლოეს დღეებში მაკრონის ადმინისტრაცია გეგმავს რუსეთთან დიალოგის აღსადგენად ფორმატის განსაზღვრას. 2021 წელს ვლადიმერ ზელენსკი ამბობდა, რომ მწერალ მიხაილ ბულგაკოვის აკრძალვა უკრაინაში, როგორც ამას პროფესორი პრეობრაჟნევსკი იტყო და კოსმოსური მასშტაბის ბოდვაა. 2025 წლის 18 დეკემბერს კიევის საბჭოს გადაწყვეტილებით მწერლის და დრამატურგის მიხაილ ბულგაკოვის ძეგლს კიევში აიღებენ. ამ ინფორმაციას ქსელში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ერთ-ერთი მომხმარებელი წერს, რომ რუსულ ენაზე გამოცემული ბულგაკოვის წიგნები კიევის ცენტრში დღესაც თავისუფლად იყიდება. არ გაინტერესებთ, რას ამბობდა 2021 წელს ვლადიმერ ზელენსკი. ის ამბობდა, რომ ბულგაკოვის აკრძალვა უკრაინაში, როგორც ამას პროფესორი პრეობრაჟენსკი იტყო და კოსმოსური მასშტაბის ბოდვაა. ახლა რატომ ვიხსენებ მთელ დღეს მის ციტატებს, იმიტომ რომ წიგნებს ვფურცლავდი ბულგაკოვის. მეგობრებო, არ დაიჯერებთ და ყველა ეს წიგნი რუსულ ენაზეა გამოცემული, მათ შორის უკრაინაშიც. თან გუშინ ვიყიდე და ღიად კიევის ცენტრში. ხვითრებიც აქ მაქვს. აი ოსტატი და მარგარიტაც ვიყიდე, არა ომამდე, ან თუნდაც ჩარშან, არამედ გუშინ. ესტონეთის სასამართლომ გაია კალასმა ტყუარას განაჩენი გამოუტანა და აიზულა ამის საჯაროდ აღიარება. ამოქმედდა ტალინის საოლქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც ევროდიპლომატიის ხელმძღვანელს, რომელსაც დიპლომატიის არ სჯერა, აიზულა საჯაროდ ეღიარებინა საკუთარი ცრუ განცხადებები. 2022 წლის 17 თებერვალს გაია კალასმა, რომელიც იმ დროს ესტონეთის პრემიერი იყო, სოციალურ ქსელში განათავსა პოსტი, რომელშიც დეპუტატი ვარო ვოგლაიდი და მისი მომხრეები არასანქცირებული მიტინგის ორგანიზაციაში დაადანაშაულა. სასამართლომ ეს განცხადებები სიცრუედ მიიჩნია. თავისი იძულებით უარყოფილ განცხადებებში კალასმა დაწერა, მე კაია კალასმა 2022 წლის 17 თებერვლის პუბლიკაციაში გავავრცელე დაუდასტურებელი განცხადებები იმის შესახებ, თითქოს ვარო ვოგლაიდის და ოჯახის და ტრადიციის დაცვის ფონდის მიერ ორგანიზებულ მიტინგზე ტომპეაზე თავს ესხმოდნენ ესტონელ პოლიციას. ასევე ის თითქოს ვარო ვოგლაიდმა და 2021 წლის 23 ოქტომბერს ვაბდუზის მოედანზე ორგანიზება გაუკეთდა მიტინგს. მითითებული განცხადებები სინამდვილეს არ შეესაბამება, დაწერა გაია კალასმა.
უკრაინის სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელმა კირილ ბუდანოვმა უკრაინულ მედიასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ უკრაინელებმა თავად დაანგრიეს საკუთარი მობილიზაცია და ვინც არ უნდა ამტკიცოს საპირისპირო, ეს ასია. თავარი შეცდომა, ჩემი აზრით, ესაა სრულად წაგებული მედია კამპანია, რომელმაც შესაძლებელი გახადა ტემპერატურის გაზრდა მობილიზაციის საკითხში. ეს ყველაფერი აქედან კეთდებოდა ქვეყნის შიგნიდან, ზოგჯერ გააზრებულად, ზოგიერთი ადამიანის ამბიციის გამო, ზოგჯერ გაუაზრებლად, თქვა მან. ბელგიის პრემიერმა ბარტ დე ვევერმა განაცხადა, რომ ახლა ის სანქტ-პეტერბურგთან არსებულ თავის აგარაკზე გაემგზავრება, სადაც მისი მეზობელია სერგეი ლავროვი, ხოლო ერთი ქუჩის იგი ცხოვრობს სირიის ყოფილი დიქტატორი ბაშარ ასადი. ფიქრობ, რომ თავისუფლად გავხდებოდი ამ პაწაწინა სოფლის მერით. შესაძლოა ზუსტად ესაა თქვენი ფორმატი. ცხადია ვხუმრობ, თქვა მან. უკრაინული მედიის ცნობით ვლადიმერ ზელენსკის ოფისის მრჩევლები მიხეილ პოდოლიაკი და სერგეი ლეშჩენკო სამსახურებიდან ანდრეი ერმაკის გათავისუფლების კვალდაკვალ მოხსნეს. საფრანგეთის პრეზიდენტის მაკრონის რეზიდენციიდან ელისეს სასახლიდან მოიპარეს ვერცხლის და ფაიფურის ჭურჭელი, რომლის მთლიანი ღირებულება 40,000 ევროა, იუწყება ბრიტანული გარდიანი. საგნების გაქრობის შესახებ, რომელთა ნაწილიც ნაციონალური მემკვიდრეობაა, სასახლის მთავარმა ზედამხედველმა განაცხადა. საგნების უმრავლესობა პარიზის ცნობილი სევრის მანუფაქტურის წარმოებაა, საწარმო 1759 წლიდან საფრანგეთის სახელმწიფოს ეკუთვნის.